ვიცი ზუსტად რა ტაქტიკურმა მიზანშეწონილობამ განაპირობა ეს, თუმცა ვხედავთ რომ სისასტიკე სამწუხაროდ არსად არ წასულა. ვიღაცა თავს შეიძლება იტყუებს იმით, რომ აი დღეს უფრო ცივილიზებული არის და უფრო მშვიდი არის სპეცნაზი, მაგრამ ეს ასე არ არის. ვიღაცა საჯარო აქმისთვის თუ ცდილობს რომ პირდაპირ ეთერში ციხლები არ ურტყას ახალგაზრდებს, თუმცა არც უმაგისობა არის. ჩვენ ნახეთ გამთენიას რა ვითარება იყო გუში, როდესაც ადამიანებს თამარაშვილის ქუჩამდე ზდიეს. ამას რა ახსნა აქვს? ჩემთვის წარმოუდგენელი არის ამას რა ახსნა აქვს. თუმცა ყველაფერი არის ძალიან კარგად გასაგები და ეს არის მორალური არჩევანის ნაწილი არის უკვე. არავის ეგონოს რომ ეს არის სამსახურის ნაწილი და ვინმე ამაში ვინც მონაწილეობს ამ სიბინძურეში იმსახურებს სიბრალულს და ამას აქვს გამართლება, ან რამეს იცავენ. ეს არის ერთი ადამიანის, ოლიგარქის და ამ ქვეყანაში რუსეთის რუსების ნამესტნიკის უსაფრთხოების სამსახური, რომელიც ზათარი რომ გადაუაროს საკუთარ მოსახლეობას. ამას სხვა არაფერი არ ქვია. ეს თავის მხრივ არის უდიდესი და მრავალ ეპიზოდიანი და მრავალ მოქმედ პირიანი სისხლის სამართლის დანაშაული და ყველა მიიღებს პასუხს აუცილებლად. არავის ეგონოს რომ ნიღბები დაიფარავს. მე ამას ყოველდღე ვიმეორებ და დღესაც გავიმეორებ. არავის ეგონოს რომ ის რომ ერთ-ერთი რიგითი არის მათ შორის დაიცავს პასუხისგებლობისგან. ყველასთან მოვა პასუხისგებლობა. მორალურ პასუხისგებლობაზე უკვე აღარც მაქვს საუბარი, იმიტომ რომ ეს ზღვარი არის უკვე დიდი ხნის გადალახული. ეს ზღვარი მაშინ როდესაც აი უამრავი თავისუფლების კუნძული აღმოვაჩინეთ დღეს ჩვენ მერიაში მაგალითად უამრავი ადამიანები, რომელსაც კალაძე მართლა სამარცხვინო ადამიანი და ამ ქალაქში მხოლოდ და მხოლოდ კორუფციის და ზნედაცემულობის სახე რომელიც ემუქრება, მე პირველ რიგში ამ ადამიანებს მინდა გამოვხატო მათ მიმართ ჩემი აღფრთოვანება, მადლიერება და მხარდაჭერა. იცოდეთ რომ კალაძისნაირი სამარცხვინო ადამიანები, რომლებიც ყველა ხელისუფლების დროს ყველა ამორალური მოქმედების მხარეს იყვნენ, ეს ადამიანები თქვენ ვერაფერს ვერ დაგაკლებენ. მე ვიქნები თითოეული თქვენგანის გვერდით. დღეს ვნახეთ რომ გაათავისუფლეს მედიათეკის ხელმძღვანელი მისი სწორი მორალური პოზიციის გამო და მინდა მის მიმართაც გამოვხატო მხარდაჭერა და მადლიერება იმისათვის, რომ აი ასეთ ვერაგ და რთულ ვითარებაში არის სწორი მორალური მაგალითი ძალიან ბევრი ადამიანისთვის. აღარაფერს ვამბობ საგარეო საქმეთა სამინისტროზე, თავდაცვის სამინისტროზე უამრავი ადამიანი არის და დღეს აი სამოქალაქო წინააღმდეგობა იკვებება სწორედ აი ასეთი გაბედულობით, სწორედ ასეთი მაგალითებით. და ერთ რამესაც ვიტყვი რუსოდან, ეს გაბედულობა ჩვენ ასევე გვჭირდება რომ დავინახოთ სასულიერო დასში. ჩვენ ნახეთ ცალკეული ეპისკოპოსების განცხადებები, რომლებიც იყო ნამდვილად იმედის მომცემი, რომელიც გამოხატავდა და გამოხატავს მხარდაჭერას აქ შეკრებილი ხალხის მიმართ, მაგრამ მე მინდა რომ ჩვენ სასულიერო დასს მივმართო. აქ არის თქვენი მრევლი, თქვენს მრევლზე ძალადობენ. აქ ჩვენ ვართ თქვენი სულიერი შვილები და თორნიკე ერისთავის ქვეყანაში მარტო ამბიონიდან ქადაგება ისიც გამონაკლის შემთხვევაში არ არის საკმარისი. იოანეს სახარებაში წერია კეთილი ცხენში თავის სულს დადებს თავისი ცხრებისთვის. ეს ნიშნავს რომ მორალური ფიზიკური ან გომით და გვერდში გომით და გამხნევებით ჭირდება ამ ადამიანის პირობებში დახმარება და მე იმედი მაქვს რომ დავინახავთ კიდევ უფრო მეტ მაგალითს განსაკუთრებით იმ ადამიანებისგან, რომლებიც აი ჩვენ სულიერ განვითარებაზე ზრუნავენ და ჩვენი სულისთვის ზრუნავენ და ამ საზოგადოებაში შერიგებაზე უნდა მუშაობდნენ. პირველ რიგში ჩვენ გვჭირდება აი ამ მორალური სიცხადის შექმნა მათი მხრიდან. არავის არ უნდა ეგონოს რომ ვიღაცის მიერ გავრცელებული განცხადება იქნება მეხამრიდიან ფარვატერი. არავის არ უნდა ეგონოს ეს. კი, თქვა მინდა დაგისვათ ის რაც თქვენ ჩამოთვალეთ საჯარო მოხელეები და უამრავი მაგალითი, მათ შორის საერთაშორისო გამოხმაურებების განაპირობა იმ პროცესებმა, რაც რუსთაველის გამზირზეა ხალხის პროტესტმა. მე მაინტერესებს პოლიტიკოსების როლი ამ პროცესში. შეიძლება ითქვას რომ ამ პროცესს ახლა ხალხი მართავს. პოლიტიკოსებს რა როლი გაქვს? ეს ნამდვილად ყველანაირი გადაჭარბების გარეშე არის სამოქალაქო წინააღმდეგობა. ჩვენ აქ ვართ როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეები და არა პოლიტიკოსები და დიდი პატივი არის რომ ამ ადამიანების გვერდით იყო და იბრძოდე ამ ქვეყნის თავისუფლებისთვის. პოლიტიკურ პროცესს რაც შეეხება, ჩვენ მოვახერხეთ და მთავარი სამიზნის ირგვლივ მოხდა პოლიტიკური ოპოზიციის კონსოლიდაცია. ეს არის ახალი არჩევნები, ეს არის ერთადერთი და მთავარი მოთხოვნა
რომელიც არსებობს და აქ თქვენ ნახეთ რომ არაერთი განცხადება გავრცელდა და ყველა ძირითადი პოლიტიკური ჯგუფი უერთდება ამ პროცესს, მაგრამ ჩვენი პასუხისგებლობა არის რომ კიდევ უფრო მეტად და მკაფიოდ გამოკვეთოთ პოლიტიკური გზა. ჩვენ გვჭირდება ერთობლივი მუშაობა, ჩვენ გვჭირდება ერთობლივი მუშაობა ჩვენ პარტნიორებთან, ზუსტად ამისთვის გვჭირდება ჩვენ პირველებმა დავიწყეთ საუბარი იმაზე, თუმცა არ შეიძლება სხვებიც საუბრობდნენ იქამდე, საუბარი იმაზე რომ ჩვენ გვჭირდება საკოორდინაციო და პოლიტიკური პროცესის მართვის მექანიზმი. ამ პროტესტს არ ჭირდება მართვა, ამ პროტესტის ხიბლი და დიდებულება არის ზუსტად იმაში რომ არავისგან არ არის მართული, არის თვითმყოფადი, თვითკმარი, თვითორგანიზებული, მაგრამ პოლიტიკურ პროცესში ჭირდება მეტი ორგანიზება, მეტი დემონსტრირება ერთობის. პრეზიდენტის როლი არის აქ მნიშვნელოვანი და თქვენ იცით რომ ჩვენ მუშაობთ პრეზიდენტთან ყოველდღიურად, მიმდინარეობს კონსულტაციები სამომავლო გეგმებთან და ქმედებებთან დაკავშირებით, მაგრამ ამას თვითკრიტიკით ვიტყვი, საზოგადოებას ჭირდება უფრო მეტი კოორდინაციის დანახვა ოპოზიციის მხრიდან. ჩვენი კოალიცია ძლიერი საქართველო ამაზე მუშაობს, ეს პროტესტამდე და პროტესტის პარალელურად, თუმცა პროტესტის პერიოდში ჩვენ ვართ ყველანი ერთად, ვართ ყველანი ერთად აი ამ სისასტიკის და სიბინძურის პირისპირ, რომელიც დამთავრდება ამ რუსულ მართლობასთან ერთად. მე ვარ დარწმუნებული ამაში. კი ბატონო, მადლობა. დიდი მადლობა.